ყველაფერი იზრდება და ყველაფერი რაც იზრდება და შემოსავალი არ იზრდება, მაშინ შეამცირებს. უფრო ადგილობრივებზე და ტურისტები უფრო ჯიბესავზე მოდიან. უფრო ადგილობრივებს გავჭირდებათ. ჩვენც ხო გვინდა ვნახოთ რაღაცა. ტურისტებზე მეტნაკლებად ადგილობრივებზე უფრო მეტად იმოქმედებს. დათვალიერებს რაოდენობა არ უნდა შემცირდეს, მაგრამ რატომ უნდა შემცირდეს? საქართველო მაგით არსებობს. რატომ უნდა შემცირდეს? უნდა იყოს მეტი ტურისტი. შემცირებაზე რა გითხრა? ეგ თვითონ გადახედავენ როგორ საჭიროა ისე მოიქცევიან. რა თქმა უნდა, შეამცირებს და მთავრობელთა რაოდენობა. ტურისტებისთვის ახლა ტურისტებს აქვს საშუალება გაზგუბოს, შეიძლება ვიცოდეთ. და არ მივიდნენ. ტურისტებს უმენა წავიდნენ, ფული ხო აქვს მომდიან. არა მგონია, იმიტომ რომ რა ვიცი, სადაც კი ყოფილა და მიმოგზაურია, ყველგან გადასახედი საკმაოდ ძვირია მითმეტის მუზეუმებში. იმასაც უნდა ალბათ მოვლა, მოფრთხილება, ხო, ბუნებრივი ამომსახურებას უნდა თავში შენახვა და გადახდა ხელფასის გაცემა და ტურისტები ნუ შეებს ჩვენ მოქალაქეებს უჭერდეს ამის გადახდა, მაგრამ ტურისტებისთვის მე მგონი რომ შეფერხება არ მგონია იყოს, წარმოადგენდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ფიქრობ, მაინც ტურისტული მიზნით ჩამოსული პირები მაინც მოინახულებენ ამ ჩვენს ღირსეულ ადგილებს და ქართველებს კიდე თუ სურვილი გვექნება, მე მგონი ჩვენც არ უნდა დავიშუროთ ეს თანხა აი ამ არაჩვეულებრივი რაღაცების სანახავად, რომელიც ჩვენი სამშობლოს და საქართველოს სიამაყეა. არ ვიცი, მე უნდა ვიცოდე ჯერ მიზეზი, რატომ შეამცირეს, ან რატო გაზარდეს, რომ იმის მიხედვით გაქცეთ პასუხი, რა გითხრათ აბა? რა თქმა უნდა, კი შეამცირებს, საერთოდ გაზრდილი ფასი ყველაფრის რაოდენობა სამცირებს. თავისთავად ალბათ მაგასაც შეამცირებს.